დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს მოქალაქეებს არ ჭირდება შეხსენება და მათ ზუსტად იციან სად უნდა იდგნენ, რადგან ჩვენმა სამშობლომ ძალიან ბევრი და დიდი ფასი გადაიხადა იმისთვის, რომ დღევანდელი ერთობა ენახა ჩვენ შვილებს და ჩვენი ქვეყნის შვილებს, ასე რომ დღეს აუცილებლად ვიქნებით ერთად, რადგან ჩვენი ცხოვრება ზუსტად იმისთვის არის, რომ ვიდგეთ ერთად ყოველი გამოწვევის წინაშე და ვიდგეთ ერთად იმ გზაზე, რა გზასაც ჰქვია ევროპა და ევროპის გზა. მე ზუსტად ვიცი, რომ და ყოველთვის ასე იყო, რომ ისტორიულად ყოველთვის ზუსტ ანალიზს აკეთებდა ჩვენი ერი, ასე რომ ჩვენ ვიცოდით ნაწილობრივ ჩვენი პასუხი, ვიცოდით ეს იქნება ჩვენი პოლიტიკური ოპონენტების თუ პოლიტიკური ელიტის ქმედებიდან გამომდინარე თუ ბევრი მოვლენებიდან გამომდინარე, მაგრამ ეს არ არის ცუდი პასუხი, ეს არის პერსპექტივის პასუხი და ჩვენ ზუსტად გვაქვს ამოცანა აი ესე პუნქტებად, აი როგორც გაკვეთილი გვაქვს საგამო то часобарებელი რომ არ საშემოდგომო ასე ვთქვათ, რომ 6 თვეში ჩვენ ზუსტად ვიცით რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ისეთივე დღე გაგვითენდეს, როგორც დღეს ომში მყოფ უკრაინამ, რომელსაც ძალიან დიდ ფასი ხდის ამ ევროპული გზისთვის, ჩვენც ასეთი ლამაზი დღე გაგვითენდება.